ხალხს შემდეგ უკავშირებს. შინაგა საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრ 112-ს ფიჯის თავდაცვისა და ეროვნული უსაფრთხოების მინისტრი ესტუმრა. სტუმარს ზარის მიღებისა და დამუშავების პროცედურები გავაცანეთ. ასევე ვრცლად ვესაუბრეთ ცენტრის ფუნქციონირების შესახებ. ვიზიტის ფარგლებში ვისაუბრეთ 112-ის განხორციელებულ და მიმდინარე ინოვაციურ პროექტებზე. მათ შორის მობილურ აპლიკაციაზე, რომლის მთავარ უპირატესობას ადგილმდებარეობის განსაზღვრა წარმოადგენს. აღსანიშნავია, რომ ვიზიტის ფარგლებში განვიხილეთ ჩვენი სამომავლო ურთიერთ თანამშრომლობის საკითხებიც.